მოგესალმებით. ამ დღეს ქუჩაბათია ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნიძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ ასთმის შესახებ, ზოგადად რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, სიმპტომები, რა სიმპტომები ახასიათებს, როდის უნდა მიმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს პასუხობს ალერგოიმუნოლოგი მედიცინის დოქტორი ქეთევან ომიაძე. მოგესალმებით ქალბატონო ქეთევან, მადლობა სიხარულით გადაცემაში ჩართვისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. ქაბატონო ქეთევან, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ, ანუ რა არის ასთმა და რამდენად გავრცელებულია ეს პრობლემა, ასევე სიმპტომებსაც რო შევეხოთ, რა სიმპტომები ახასიათებს? ასთმა გახლავთ სასუნთქი გზების ქრონიკული ანთებითი დაავადება, რომელიც ხასიათდება ხმაურიანი სტვინავი სუნთქვის, სულხუთვის, გულმკერდში შებოჭილობის შეგრძნების და ხვრელის მორეციდივე ეპიზოდებით. ის ძალიან გავრცელებულია, საკმაოდ გავრცელებული დაავადება, უარყოფითად აისახება ცხოვრების ხარისხზე და რაც მეტად საგულისხმოა, მისი გავრცელება არის მზარდი. Ну, ამ კუთხით გარკვეული რისკ ფაქტორები არსებობს, მაგალითად გარემოს დაბინძურება, კლიმატის ცვლილება, რაც ჩვენ საუკუნეში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი არის სასუნთქი სისტემის დაავადებების გავრცელების მატების და სწორედ ეს აისახება ასთმის გავრცელებაზეც. ბატონო, ანუ ეს რისკ ფაქტორებია, რომელიც უფრო ხელს უწყობს ასთმის გავრცელებას, თუ არსებობს კიდევ რაიმე სხვა? ეს დიახას არსებობს რასაკვირველია სხვა ფაქტორებით, მაგრამ აი ეს გარემოს გავლენა მეტად მნიშვნელოვანი არის. არსებობს თქვათ ესეთი პროვოცირებელი ფაქტორები, გამომწვევები არსებობს, როგორიც არის მაგალითად ალერგენები, მაგალითად ოთახის მტვრის ტკიპა, ცხოველის ბეწვი, სოკოსპორები, მცენარის მტვერი, სხვადასხვა საკვები პროდუქტი და ასევე ხელშემწყობი ფაქტორები, იგივე აი ეს გარემოს დაბინძურება, კლიმატის ცვლილება, თქვათ აი ქიმიური ნივთიერებებთან სისტემატური კონტაქტი, სხვადასხვა ვირუსული ინფექცია, შეიძლება იყოს ხელშემწყობი გამოვლენის ხელშემწყობი ფაქტორი და შესაბამისად გავრცელებაზეც გარკვეულ გავლენას ახდენს. გასაგებია. ძირითადად გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება იყოს ასთმის? და ასე თქვა, თუ შეიძლება თქვა, რომ იყოს გენეტიკურადაც ასთმა, ასე თქვა, რომ ული განწყობა განიხილება ერთ-ერთ რისკ ფაქტორად, ზოგადად ალერგიული დაავადებების ადმინკვიდრული განწყობა ესეთი არსებობს, ატოპია ჰქვია ამას და ალერგოლოგიაში არსებობს ასეთი ტერმინი ალერგიული მარში, როდესაც სხვა დაავადებებით თანაარსებობს, ესეც გარკვეულ წელად რისკ ფაქტორი არის ასთმის განვითარებისთვის სხვა ალერგიული დაავადებები და აი ეს ატოპიური მარში სწორედ ამ საკითხით, ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი. როდესაც პატარა ასაკში, ბავშვობის ადრეულ ასაკში ატოპიური დერმატიტი იწება, ალერგიული მდგომარეობა, ასაკის მატებასთან ერთად სადღაც 3 წლიდან ატოპიური დერმატიტის სიმპტომები განიცდის უკუ განვითარებას, მაგრამ მისი ჩანაცვლება შესაძლოა მოხდეს სხვა ალერგიული დაავადებების სიმპტომებით და ეს სხვა ალერგიული დაავადებები გახლავთ ალერგიული რინიტი, როგორც სრულწლიანი, ისე სეზონური და ასთმა. შესაბამისად, აი მემკვიდრული განწყობა, სხვა ალერგიული დაავადებები თანხლებად უკვე რისკ ფაქტორია იმისთვის, რომ განვითარდეს შემდგომში უკვე მოზრდილ ასაკში ასთმა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომი პროგნოზისთვის, რომ ადრეული ასაკიდანვე მიმართონ სპეციალისტ, რათა სწორად დაიგეგმოს და მეთვალყურეობა გაეწიოს მის აი ამ ალერგიული მდგომარეობის განვითარების პროცესს ბავშვობის ასაკიდან
და შესაბამისად აქ უკვე გამოსავალი დაავადება იქნება მართული და გამოსავალი კეთილსაიმედო. კეთილსაიმედო გამოსავალში ამ შემთხვევაში იგულისხმება ის, რომ ალერგიული დაავადებების გავლენა, უარყოფითი გავლენა ცხოვრების ხარისხზე მაქსიმალურად უნდა ავაცილოთ ადამიანებს თავიდან. ანუ რამდენად შესაძლებელია რომ უფრო დიდასაკში გამოვლინდეს აი ეს ბავშვობისთან თქვენ კი საუბრეთ, მაგრამ ასაკობრივი ზღვარის თვალსაზრისით კი შესაძლებელია მოძრდილ ასაკში გამოვლინდეს სხვადასხვა ხელშემწყობი ფაქტორებიდან გამომდინარე, რაც უკვე ზემოთ აღნიშნეთ. კი ბატონო, რა ეფუძნება თქვა დიაგნოსტიკას, როგორ ხდება ამაზეც რომ გვესაუბროთ? დიაგნოსტიკა კლინიკური სურათიდან გამომდინარე, რასაკვირველია, პაციენტმა უნდა, როდესაც აღინიშნება ესეთი ხველის ეპიზოდები, ხმაურიანი სუნთქვის, აი ამ გულმკერდის შებოჭლობის, მოხრჩობის შეგრძნებას ასახელებენ ხშირად, რასაკვირველია, ეს იმდენად შემაწუხებელია, რომ აუცილებლად მიდის ასეთი პაციენტი ექიმთან და დიაგნოსტიკა ეფუძნება ძირითადად ფილტვის ფუნქციური მდგომარეობის შეფასებას. პირომეტრია მაგალითად არის ასეთი კვლევა, რომელიც არის ზუსტად ის ტესტი, ის კვლევა, რითაც ხდება ასთმის დიაგნოზის დასმა. არსებობს შემდგომ უკვე დამატებითი კვლევები, როგორც არის მაგალითად ალერგენის ან მიზეზის ძიება, ასე ვთქვათ, რომ დაავადგინოთ ალერგენი, რადგან მერე მკურნალობის პროცესში უკვე ესეც გავითვალისწინოთ. ვიცით, რომ ალერგიული დაავადებების პირველი მნიშვნელოვანი სამკურნალო კომპონენტი გახლავთ მოშორება ალერგენის. ამიტომ ესეც მნიშვნელოვანი არის, დაავადგინოთ, რის მიმართ არის ალერგია და იქნებ შეუძლოთ და მომიშოროთ, შეწყვიტოთ კონტაქტი. მკურნალობა როგორ ხდება? ანუ ეს მედიკამენტურად არის ამ შემთხვევაში თუ რამე სხვა ტიპის არსებობს? კი, მკურნალობა ძირითადად ზოგადად ვიცით, რომ ასთმა, ეს არის ქრონიკული დაავადება, ის არ არის განკურნებადი, მაგრამ არის მართვადი. და სწორედ კარგად კონტროლირებული ასთმა არის ის, რაც ვთქვათ, ითვლება კარგ ეფექტად. კონტროლირებული ასთმა შემდეგი კოთ კომპონენტებით შეიძლება რომ შევაფასოთ, აი მაგალითად სიმპტომების არსებობა დღისა და ღამის განმავლობაში, ყოველდღიური აქტივობის შეზღუდვა არის თუ არა, რამდენად ხშირად იყენებს შტების მომხსნელ მედიკამენტებს, თვითონ სპირომეტრული მაჩვენებლები როგორია, აი ამით ფასდება რამდენად კონტროლირებულია ასთმა. ასთმის კონტროლში კი გვეხმარება მედიკამენტები, როგორიც არის მაგალითად საინჰალაციო ძირითადი საშუალება, თქვათ ასთმის მკურნალობის, ეს გახლავთ საინჰალაციო სტეროიდები. აქ ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ასთმის მკურნალობა ჭირო არის არა მარტო თქვათ გამწვავების ან შეტევის პერიოდში, არამედ მაშინ, როდესაც წყნარი პერიოდი არის, იმიტომ რომ ჩვენ მკურნალობთ ქრონიკულ დაავადებას და სწორედ ამ მკურნალობის შედეგია ის, რომ პაციენტს მდგომარეობა არ უთულდება და დაავადება არის თქვათ ესეთი კონტროლირებული სიმპტომები. ის ხარისხზე არ აისახება უარყოფითად. გასაგებია, თქვენ აი აღნიშნეთ, რომ არ არის განკურნებადი, ანუ გამოდის, რომ ასე ვთქვათ, ვისაც უკვე ასთმის დიაგნოზი აქვს, უნდა შეგუოს ასთმასთან ერთად ცხოვრებას და აი ბოლოს მინდა რჩევების სახით მივაწეროთ სმენეს, ჩვენ სმენეს, ანუ რას ურჩევთ ან რეკომენდაციებს, ასევე პრევენციის გზები თუ არსებობს, რა შეიძლება მოვიმოქმედოთ რომ მეტად თავი რომ დავიცვათ და ამით შევაჯამო ჩვენ დავანდელი ეთერიც. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ როგორც ყველა დაავადების დროს, ასევე ასთმის შემთხვევაში მკურნალობა უნდა დაინიშნოს, მკურნალობის სქემა უნდა შემუშავდეს ექიმთან ერთად.
ექიმის მიერ უნდა იქნას დანიშნული მკურნალობა და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება თვითნებურად არის ძალიან ხშირად, როდესაც პაციენტები იყენებენ სპაზმის მომხსნელ, ან ბრონქების გამაფართოებელ შეტევის სამკურნალო მედიკამენტებს, რომელთა ცალკე იზოლირებულად გაყენება არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის სიმპტომური მკურნალო, თვითონ დაავადებას ამ შემთხვევაში არ უმკურნალობთ. ვინაიდან ეს ანთებითი პროცესი არის, ის საჭიროებს შესაბამის მკურნალობა სპეციფიკურს და ამის გარეშე რასაკვირველია მდგომარეობა გართულდება და თუ როგორ უნდა დაინიშნოს, როგორი უნდა დაინიშნოს ეს მკურნალობა, რა სქემით, რა დოზით და ასე შემდეგ, ეს უნდა გადაწყვიტოს ექიმთან. ძალიან მნიშვნელოვანი არის ექიმისა და პაციენტის თანამშრომლობა ყველა ქრონიკული დაავადების დროს და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ასთმის დროს. გარდა მედიკამენტური მკურნალობისა, არსებობს რეკომენდაციები, რომელიც უნდა გაითვალისწინოს ასთმით დაავადებულმა ადამიანმა და ეს რეკომენდაციები არის შემდეგი. ხშირად უნდა გავანიაოთ საცხოვრებელი გარემო, განსაკუთრებით საძინებელი, უნდა საწოლი საძინებელი ოთახიდან უნდა გავიტანოთ, ვთქვათ, ხალიჩები, რბილი ავეჯი, წიგნები, იქ სადაც შესაძლოა დაგროვდეს დიდი რაოდენობით მტვერი, ბალიში საფანილეები უნდა იყოს ანტიალერგიული, გამო უნდა ირეცხებოს, შესაძლებელი უნდა იყოს მის დამუშავება სველი წესი. ზოგადად უნდა მოერიდონ ალერგიული ადამიანები, ამ შემთხვევაში ასთმიანები, სეზონზეც, ვთქვათ, ქარიან ამინდში სეირნობას, მაშინ როდესაც მტრის შემცველობა განსაკუთრებით ცხელ ამინდებში, ასევე უნდა მოერიდონ ცივ ამინდებში სეირნობას, ფეხით სიარულს, იმიტომ რომ ცივმა ჰაერმაც შესაძლოა გამოიწვიოს გამწვავება. ასევე აი ეს რისკ ფაქტორები უნდა მოვაშოროთ: ძლიერი ფიზიკური და ემოციური სტრესი, აი რაღაცნაირად უნდა შევძლოთ, ფიზიკურად მაინც არ დავიტვირთოთ, თქვათ, ძლიერად კოსმეტიკური საშუალებები არ უნდა გამოვიყენოთ, მძაფრი სუნის კოსმეტიკური საშუალებები შევარჩიოთ, არა ალერგიული. ეხა ზაფხული მოდის და მწერების საწინააღმდეგო, თქვათ, სხვადასხვა ქიმიური საშუალება არსებობს, ხო? აი ესეც მაქსიმალურად უნდა ვერიდოთ ყველაფერს, რამაც შეიძლება გამწვავება გამოიწვიოს. პროდუქტები უნდა შეირჩეს, არაალერგიული პროდუქტები გამომიყენოთ მაქსიმალურად. ცხოველებთან კონტაქტი შევსკუდოთ, ყოველ შემთხვევაში სახლში არ არის სასურველი მათი გაჩერება, იქ სადაც ალერგიული პაციენტია, აი ეს ყველაფერი მაქსიმალურად უნდა იქნას გათვალისწინებული. ასთმასთან ერთად ცხოვრება შესაძლებელია ისე, რომ მისი უარყოფითი გავლენა არ აისახოს, თქვათ, ცხოვრების ხარისხზე, მაგრამ ეს შესაძლებელია მხოლოდ ესეთი რუტინული ყოველდღიური შრომით, რომელიც უნდა ერთად უნდა შექმნან ექიმმა და პაციენტმა. გასაგებია, საკმაოდ საინტერესო რჩევები მოგვაწოდეთ ქალბატონო ქედავან ასთმასთან დაკავშირებით. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ დღეს საუბრობდით ასთმის შესახებ, ზოგადად რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობის გზები, როდის უნდა მიმართოთ ექიმს და პენსიის მხრივ რა შეიძლება რომ მოქმედოთ. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ალერგოიმუნოლოგი მედიცინის დოქტორი ქეთევან ომიაძე. მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო ქეთევან, დაგემშვიდობები. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს დაგიბრუნდებით ახალი თემის დროებით.